უწმინდესისა და უნეტარესისაგან სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორისაგან ვითხოვ შენდობას და ლოცვა კურთხევას. სამღვდელო და სამონაზნო დას ყველას გიტოვებთ ლოცვა კურთხევას და შენდობას, პატიებას. ღმერთი არის სიყვარული, რომელიც რომ მე ბევრი ვეცადე, ვერ მივაღწიე ღვთისა და მოყვასის სიყვარულს მაცხოვრის მცნებით. სიყვარულში ადამიანის ამ ხილულ ქვეყანაზე სასუფევლის პოვნა და მარადისობაში დამკვიდრება. უკუბოვოდ მანტიით დამარხონ. იყავით კეთილნი და მდაბალნი, სიმდაბლესა შინა მოგვიხსენა ჩვენ უფალმა. მდაბალთა მოსცეს მადლი, ყველა დაბადებული ადამიანის წინაშე სიმდაბლითა, სიკეთითა და სიყვარულით იყავით. ყველა სიყვარული მიმაქვს, მართლმადიდებელი ერისა და ყველა დაბადებული ადამიანისა. მიზანი სიცოცხლის სახილული ქვეყნის არის სასუფევლის პოვნა და ღმერთთან მიახლოვება და მარადისობაში დამკვიდრება. რა მეცა ამით გისურვებთ სულ ყველას. ლოცვა კურთხევით დამიტოვებია, რომ არავინ დაჰკარგოს ღვთის დიდი წყალობა და ყველა ღირსი გახდეს სასუფეველში დამკვიდრებისა. არა არის კაცი რომ სხონდეს და არა სცოდოს, მხოლოდ მე ვარ დიდი ცოდვილი, დიდი უღირსი, დიდი უძლური. ყველას გთხოვთ მთელი სიყვარულით, ოდეს გაივლით ჩემს საფლავის გვერდით, შენდობას თქვით დიდი ცოდვილისა. მიწა ვიყავ, მიწად მივიქეცი. ჭეშმარიტება სულის უკვდავებაშია. გაბრიელ ბერის ანდერძი. ადამიანები ხშირად ხუმრობით, ზოგჯერ კი სერიოზულადაც ამბობენ, რომ დაბადება პირველი ნაბიჯია სიკვდილისაკენ. შეიძლება ეს მართალიც არის ჩვენი ცხოვრების სრული პირობითობის გამო უკვდავებასთან მიმართებაში. რა ჰყოფს ამ ორ საბედისწერო ნაბიჯს ერთმანეთისაგან? სრბოლა. მუდმივი სრბოლა, რომელიც სავსეა საფრთხითა და მოულოდნელობით, აღმასვლითა და დაცემით, სიხარულითა და მწუხარებით და სწრაფვა საკუთარი ოცნებების, იდეალებისა და ბედნიერებისაკენ. ადამიანი მაშინ შეუდგება ამ დაუსრულებელ ცხოვრებისეულ მარათონს, როგორც კი დამოუკიდებლად ფეხზე დგომას და გადაადგილებას ისწავლის. ჩვენ ვჩქარობთ გავხდეთ დასრულები და განთავისუფლდეთ მშობლების მეურვეობისაგან. მივიჩქარით პაემანზე, რათა არ გაგვისხლტეს ხელიდან სიყვარული. ვისწრაფვით გამდიდრებისკენ და ვცდილობ ვიშოთ რაც შეიძლება მეტი ფული. დავალამაზოთ ჩვენი ცხოვრება საჭირო თუ არასაჭირო ნივთებით. მივიჩქარით რათა არ დავაგვიანოთ სამსახურში, თეატრში, კინოში, რესტორანში. მივისწრაფვით კარიერისკენ, რათა მივიღოთ რაც შეიძლება მეტი ძალაუფლება და მივაღწიოთ სოციალური იერარქიის რაც შეიძლება მაღალ საფეხურს. ჩვენ გსურს კომფორტული ლიმუზინი, ზესიჩქარული თვითმფრინავი, სწრაფმავალი მატარებელი. ვცდილობთ ვიყოთ პირველები და არ ვპატიობთ საკუთარ თავს საქმეში შეყოვნებას. მივილტვით, თუმცა ყოველთვის არ გვესმის ამ ლტოლვის საბოლოო მიზანი.
ჩვენ ხშირად არ ვიცით თუ რა მოხდება მას შემდეგ, როცა მივაღწევთ მიზანს და რა ნაყოფს მოუტანს ამ მიზნის მიღწევა ადამიანს, ქვეყანას და მთელ მსოფლიოს. ძალიან ხშირად ვერ ვახერხებთ გვიმძიმს ჩვენი მოღვაწეობის შედეგების დანახვა. მაგრამ შევწევს კი ძალა რომ შევჩერდეთ, მიმოვიხედოთ და დავთმოთ უკვე მიღწეული პოზიციები, მაშინ როდესაც მოგვდებენ, გვეწევიან და შეუძლიათ გადაგვასწრონ კიდეც მკვეთრ მოსახლეში. არა, უნდა გავიქცეთ უფრო სწრაფად, რათა კიდევ უფრო მეტი მოვასწროთ. მანამ სანამ არ მოგვისწრებს სიცოცხლის უკანასკნელი ჟამი. მიუხედავად მოუცლელობისა, მოდით ვსადოთ შევჩერდეთ სულ რაღაც 1 საათით და მიმოვიხედოთ გარშემო. დავაკვირდეთ გარემომცველ სამყაროს, ბუნებას, მას რაც ასე ახლოს არის ჩვენთან. სიჩქარეში და ცხოვრებისეულ ზრბოლაში კი ჩვენ აღარ გვრჩება დრო მივაქციოთ ყურადღება და აღვიქვათ სასწაულები, რომელთა ასახსნელად მეცნიერებას არ აქვს პასუხი. კეფალონია იონიის ზღვაში მდებარე ერთ-ერთი ყველაზე დიდი ბერძნული კუნძულია ამ რეგიონში. მისი მოსახლეობა 50,000-ში ადგილს. ღვთისმშობლის მიძინების დღესასწაულზე აქ საოცარ მოვლენას აქვს ადგილი. საღამოს მზის ჩასვლის შემდეგ კუნძულის მთებიდან მოისწრაფიან შხამიანი გველები და იკრიბებიან იქ, სადაც ადრე მართლმადიდებლური მონასტერი იყო. ახლა კი მის ადგილზე სამლოცველო დგას. ერთ-ერთი უძველესი გადმოცემის მიხედვით, სოფელ მარკოპოლოში ოდესღაც არსებობდა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის დედათა მონასტერი. ერთხელ, როდესაც სოფლის ყველა მამაკაცი ზღვაში იყო გასული სათევზაოდ, მონაზვნებმა შეამჩნიეს, რომ კუნძულს უახლოვდებოდა მეკობრეთა გემი. მონაზვნები გაიქცნენ ტაძრისკენ, მუხლებზე დაემხნენ და მხურვალედ ევედრებოდნენ ღვთისმშობელს ყაჩაღების შეჩერებას. მაგრამ ისინი უკვე ნაპირზე გადმომსხდარიყვნენ. მონაზვნებმა კიდევ უფრო მეტი მონდომებით დაიწყეს ხატის წინ ლოცვა. მოსალოდნელი საამოსაცდურით აღტკინებული მეკობრეები ცდილობდნენ შეემტრიათ მონასტრის კარი. საბოლოოდ ხის ჭიშკარმა ვეღარ გაუძლო და დაირღვა. მონასტრის ტერიტორიაზე შეცვენისთანავე მეკობრეები ადგილზე გაშეშდნენ. მონაზვნების მაგივრად შეეჩეხნენ უზარმაზარ შავ გველებს. ამ საშინელებისგან თავს არ დაცემულნი, უკან მოუხედავად გავარდნენ მონასტრიდან. ითხოვდნენ შენდობას და იფიცებოდნენ, რომ აღარასოდეს დაადგამდნენ ამ კუნძულზე ფეხს. სოფელ მარკოპოლოს მცხოვრებნი ამტკიცებენ, რომ მათ ტაძარში, რომელიც ღვთისმშობლის მიძინების საპატივცემულოდაა აგებული, დღემდე შემონახულია სწორედ ის ხატი, რომელსაც ევედრებოდნენ მონაზვნების შეწევნას. იგი ცნობილია სახელით პანაგია ფეტუსა, ანუ გველის ღვთისმშობელი. ამრიგად, მზის ჩასვლის შემდეგ, დღესასწაულის წინ, ვორწმუნენი ელოდებიან გველების გამოჩენას. ამ წელს მათ ბედმა გაუღიმა და 12 ქვეწარმავალი დაითვალეს. ადამიანები და გველები შედიან წირვაზე ტაძარში, რომელშიც ბევრია ხატები. გველები მიიწევენ ღვთისმშობლის ხატისაგან, ზევით. ამაში მორწმუნეთათვის არაფერია გასაოცარი, უბრალოდ გაუგებარი. კეფალონია ერთადერთი ადგილია დედამიწაზე, სადაც შხამიანი ქვეწარმავლები დღესასწაულის დროს არავის აყენებენ ზიანს. მათ შეიძლება მოეფეროთ, გაეთამაშოთ და სავსებით შეიგრძნოთ 64-სეული ჰარმონია. იძულებული ხდებით ჩავფიქრდეთ, რისთვის დაუშვა უფალმა ასეთი სასწაული. რა ძალა გადააქცევს ამ სასიკვდილო შხამის მატარებელ გველებს, ამგვარად დამყოლ და უწყიდარ ცხოველებად. ასობით სხვადასხვა ასაკის და პროფესიის ადამიანებისათვის მთელი მსოფლიოდან. საინტერესოა ფაქტი, რომ იმ წელს, როდესაც გველები არ ჩამოდიოდნენ მთებიდან ეკლესიაში, კუნძულზე ხდებოდა უბედურება. მაგალითად ასე მოხდა 1943 წელს, როდესაც ფაშისტური ოკუპაციის დროს ჰიტლერელებმა დახვრიტეს ყოველი ოჯახიდან თითო ადამიანი. გველები ასევე არ მედიან ადამიანებთან მიწისძვრის ან გვალვის წინ. წირვა დასრულებულია. გველები ჩამოცოცდებიან თავიანთი საყვარელი ხატიდან
და რაც შეიძლება სწრაფად ტოვებენ ეკლესიას და მიიმალვიან მშობლიურ მთებში. ადგილობრივი მცხოვრებლები გვაფრთხილებენ, რომ ამ დროს ისინი უკვე სხვა ბუნებისანი არიან. მათთან აღარ შეიძლება მიკარება და მით უფრო თამაში, რადგან ისინი უკვე საშინელი შხამიანი გველები არიან და არ ღირს მათთან ხუმრობა. გველები ტოვებენ დასახლებულ ადგილებს და კვლავ გამოჩნდებიან აქ ზუსტად 1 წლის შემდეგ. ხოლო ჩვენ ამ ამბის მომსწრედ ის გადაგვჩენია უბრალოდ დავსძინოთ. ყოველი ღვთიური სასწაული ხდება იმისათვის, რომ ადამიანებმა გაიხსენონ ღმერთი და საკუთარი სიამაყის გამო არ დაივიწყონ შემოქმედი. ადამიანი გარე სამყაროს შეიცნობს ღვთისგან მინიჭებული 5 ძირითადი გრძნობის მეშვეობით: შეგრძნებით, გემოვნებით, სმენით, ყნოსვითა და მხედველობით. ადამიანთა უმრავლესობისათვის ძნელი და თითქმის შეუძლებელია რაიმეს დაჯერება მხოლოდ სიტყვიერის სახით. ჭეშმარიტებაში დასარწმუნებლად ჩვენ ხელით უნდა შევეხოთ, გემოგავუსინჯოთ, მოვუსმინოთ, ვუყნოსოთ და შევხედოთ. აქაც უფალი არ გვტოვებს მარტო, ვინც ეძიებს, ეჭვობს, ან გზას არის აცდენილი, იგი მათ ნათლად წარმოუჩენს ღვთიურ სიდიადეს. ქრისტიანობის არსებობის პირველივე წლებიდან ხდება და აღესრულება საოცარი, სასწაულებრივი მოვლენა, წმინდანთა ნაწილებიდან და ხატებიდან განსაცვიფრებელი არომატის მქონე ზეთოვანი სითხის მირონის გადმოდინება, რომელსაც გააჩნია სამკურნალო თვისებები. მაგალითად, ცნობილია წმინდა ნიკოლოზ მირონ-ლიკიელის, იგივე ნიკოლოზ სასწაულთმოქმედის ნაწილების მირონ-ლიკიიდან იტალიურ ქალაქ ბარში გადასვენების ფაქტი. როდესაც სასახლე გახსნეს, შეკრებილნი გაოცდნენ ნანახით, წმინდანის ნაწილები მირონში ცურავდა და იმავდროულად არამიწიერ სურნელებას აფრქვევდა. რა არის მირონი? დიდი საბჭოთა ენციკლოპედიის თანახმად, მირონი არის ხელოვნურად მომზადებული ზეთოვანი სურნელოვანი მაზი, რომელიც გამოიყენება ქრისტიანულ საეკლესიო რიტუალებში. უпростоრად საეკლესიო საიდუმლოში, რომელსაც ეწოდება მირონცხება. ერთის მხრივ ეს მართალია, მაგრამ არსებობს სხვა მირონი, რომელსაც თვითონ უფალი გვიმზადებს. ეს მირონი აუცილებლად შეიცავს ცილას. ხოლო ცილა, როგორც ვიცით, სიცოცხლის საფუძველს წარმოადგენს. ამიტომ მოდი დავფიქრდეთ ხატების ან ფრესკების არსებობაზე, რა დანიშნულება გააჩნიათ მათ. მხოლოდ ხელოვნების ნიმუშებს წარმოადგენენ ისინი თუ პირველ ყოვლისა ცოცხალ სარკმელს ღვთისაკენ. ამის ახსნა მატერიალისტურ მეცნიერებას არ ძალუძს. მაინც რა ბუნებრივი მოვლენაა. ხატების, ფრესკების და ჯვრების მირონდენა, ცრემლდენა და სისხლისდენა. საბერძნეთში კუნძულ ანდროსზე არის ღვთისმშობლის ფრესკა, რომელიც მომავალში მოსახდენ მიწიერ მოვლენათა შესაბამისად რეაგირებს. თითქოს აფრთხილებს ადამიანებს, რომ ჩაუფიქრდნენ ამ ქვეყნიური ცხოვრების არსს. 1986 წლის აპრილი მონასტრის წინამძღვარი ამჩნევს ფრესკაზე ცოცხალის სისხლის წვეთებს. სისხლდენა დღითიდღე მატულობს და მალე მთელი მსოფლიო შეიტყობს საშინელ ამბავს ჩერნობილის ატომური ელექტროსადგურის აფეთქებას. სიკვდილი და მწუხარება მოაქვს ამ მოვლენას ნახევარი ევროპისათვის. 2 დღის შემდეგ კი ხატიდან იწყება სურნელოვანი მირონის დენა. 11 წლის შემდეგ მონასტერს მოსალოცად ეწვევა ღირსი ძმა იოსებ მუნიესი, ქრისტიანობის ცნობილი მქადაგებელი, ივერიის ღვთისმშობლის მონრეალური მიროთ მდინარე ხატის მფლობელი. მისი გამოჩენისთანავე ფრესკაზე უეცრად გაჩნდა ცრემლი, რომელიც ნელ-ნელა ჩამოედინა თვალებიდან. ამის დანახვაზე იოსები წარმოთქვამს: მე ვგრძნობ, რომ რაღაც უნდა მოხდეს. ადგილობრივი ბერიც უმოწმებს, რომ ხატი ტირის მაშინ, როცა რაღაც საშინელება ხდება, ან უნდა მოხდეს. რამდენიმე დღის შემდეგ იოსები იმ ბოროტმოქმედთა ხელით, რომელთაც განიზრახეს ხელი შეეშალათ მისი გმირული საქმეებისათვის, გაევრცელებინა ქრისტიანული რწმენა მთელ მსოფლიოში, მოწამეობრივად აღესრულა ათენში. მესამე 1000 წლეულის პირველი წელი. ღვთისმშობლის ფრესკის თვალებიდან
უხვად, წვიმასავით მოედინება ცრემლები, როგორც ჩანს იგი დაასტირის ამ ქვეყნად ჯერ კიდევ ყველასათვის უცნობ, მრავალრიცხოვან უდანაშაულო მსხვერპლს. მაინც რა საშინელება უნდა მოხდეს კიდევ ისეთი, რომ გამოიწვიოს ასეთი უხვი ცრემლდენა. 11 სექტემბერი, ამერიკის შეერთებული შტატები, ნიუ-იორკი, მრავალთათვის გაურკვეველი შეთქმულების მსხვერპლი ხდება რამდენიმე ათეულ ათასი ადამიანი. დღეს კი ჩვენ შეგვიძლია ვიხილოთ ცოცხალი ადამიანის თვალების მსგავსად ჩამუქებული ცრემლების, დარდისა და სისხლისაგან დაღლილი თვალები ღვთისმშობლის ფრესკისა და ისმის კითხვა, როდისღა დავიწყებთ ჩვენ თვითონ ცრემლების ღვრას და სინანულს საკუთარი ბოროტი გულისთხმისა და ნამოქმედარის გამო. ჩვეულებრივი მოსკოვური ბინა. მხოლოდ რამდენიმე დღით ჩამოაბრძანეს აქ ორენბურგის მხარიდან მირონთ მდინარე ხატები. ნამივით დაუფარავს კეთილის მყოფელი ზეთოვანი სითხის წვეთებს, ღვთისმშობლისა და მაცხოვრის სახეები. რამდენიც არ უნდა მოწმინდოთ მირონის წვეთები ხატებს ბაგეებიდან და შუბლიდან, მათი დენა არ წყდება. ისინი მიწიერი ლოგიკის საწინააღმდეგოდ კვლავ ჩნდებიან, რითაც არ ღვევენ კლასიკური ფიზიკის ფუნდამენტურ კანონს. არაფერი არ ქრება უკვალოდ და არ ჩნდება არაფრისგან. შეიძლება გვიპასუხონ, რომ მირონი მოედინება ქაღალდის, ხის, ან კიდევ სხვა სახის ხატებისაგან, მაგრამ მაშინ მოგვიწევს ვაღიაროთ, რომ ეს ხატები უბრალოდ ნახატები კი არა, არამედ ჩვენს მატერიალურ სამყაროში არსებული ცოცხალი სიწმინდეებია. მხოლოდ ერთი დღე დაჰყვეს ამ მირონ მდინარე ხატება ერთ-ერთ მოსკოვურ ბინაში. იქვე კედელზე კიდე ნიკოლოს სასწაულმოქმედის ხატი. ზუსტად ერთი დღის შემდეგ მანაც დაიწყო სურნელოვანი მირონის დენა. იესო ქრისტეს ქაღალდის ხატი. 2000 წელს მასზე გაჩნდა სისხლის წვეთების კვალი, რამაც ყველა შეაცმუნა. სერბიაში ომის დაწყების დღეს მაცხოვრის ხელებზე გაჩნდა წყლული, რომლისგანაც დაიწყო დენა სისხლმა. მოგვიანებით სისხლდენა დაიწყო ასევე მაცხოვრის თავიდანაც. დღეისათვის მისი გამოსახულება ისე შეიცვალა, რომ ვერ იცნობთ. ხატის სახიდან და ხელებიდან აღებული სითხის ნიმუშს ქიმიური ანალიზი ჩაუტარდა. პირველი ანალიზის დროს სისხლის ჯგუფი ვერ დაადგინეს, მაგრამ მეორე ანალიზისას დადგინდა, რომ იგი ნამდვილად ადამიანის მეოთხე ჯგუფის სისხლია. მაგრამ რაც ყველაზე საინტერესოა, ორივე ანალიზმა აჩვენა, რომ სისხლი შეიცავს პლაზმას, ანუ ცოცხალ სუბსტანციას. სისხლიანი ცრემლებით ტირის მაცხოვარი, ტირის ჩვენი ურწმუნოების და კაცთმოძულეობის გამო, იმის გამო, რომ არ გვსურს გვახსოვდეს ყველაზე უბრალო მცნებანი, არა კაცვკლა, არ იქურდო, იყვარდეს მოყვასი შენი და იღვრება მისი ცრემლები და სისხლი ღვთაებრივი მოთმინების დიდ ფიალაში. ღმერთმა ნუქნას, რომ ზეციური მართლმსაჯულების სასწორზე ეს ფიალა აღმოჩნდეს უფრო მსუბუქი, ვიდრე ფიალა, რომელიც ადამიანთა სიძულვილით და ურწმუნოებითაა სავსე. ჯერ კიდევ არის დრო გადავარჩინოთ მსოფლიო, შევინანოთ ძმებო და დებო. რუსეთის პატარა პროვინციული ქალაქი, რომლის მსგავსი ძალიან ბევრია მიმოფანტული ამ ქვეყნის ვრცელ ტერიტორიაზე. შემაღლებულ ადგილას, როგორც წესი, დგას ეკლესია, რომელიც თითქოს ღვთისგმობის დროებათა მორევიდანაა ამომართული. მისი მრევლი შეადგენს მხოლოდ რამოდენიმე მორწმუნეს, მიუხედავად იმისა, რომ ქალაქში თითქმის 10,000 ადამიანი ცხოვრობს. ქალაქის განაპირას დგას ჩვეულებრივი ხუთსართულიანი სახლი, მაგრამ ამ ჩვეულებრივ სახლში ადგილი აქვს ზებუნებრივ მოვლენას, რომელიც აღიქმება როგორც განცხადებული ღვთიური სასწაული. ამ მოცისქნულ დაახლოებით 8 კვადრატული მეტრის ფართობზე, კედლებზე, დივანზე, კარადაზე, მაგიდაზე და ტუმბოზე მოთავსებულია დაახლოებით 1000-მდე ხატი. ყველა მათგანი მირონთ მდინარეა და ავრცელებს არაამქვეყნიურ სურნელებას. და რაც სრულიად არ თავსდება ადამიანის წარმოდგენაში, ეს სასწაული ხდება როგორც ფოტოგრაფიულ, ასევე კარდონის, ქაღალდის და მეტალის გამოსახულებებზე. ღირსი ალექსანდრე სვირელის ეს ხატი ფაქტიურად ცურავს მირონში, რომელსაც თვითონვე გამოსცემს. ამ ხის ჯვარში
რომლის ზომა 30 სანტიმეტრი, ყოველ ნახევარ საათში გროვდება თითქმის 50 გრამამდე მირონი. თუმცა როცა ჯვარი ივსება, მირონი აღარ გადმოდის კიდეებს გარეთ და მირონთდენა ჩერდება. საკმარისია მირონი გამოვიყენოთ სამკურნალოდ ან კურთხევისათვის, რომ ამ შესანიშნავი ზეციური ნივთიერების გამომუშავება კვლავ განახლდება. ჩვეულებრივი რკინის ჯვარი. რკინა მასზე გამოსახული ჯვარცმით უფლისნებით გახდა ცოცხალი და სულიერი. ის რაც ხდება ივერიის ღვთისმშობლის ხატზე, მიწიერ ახსნას არ ექვემდებარება. მირონი მასზე ჩნდება მცირე გეიზერების სახით, თანაც ისინი ამოიფრქვევა ხატის ორივე მხრიდან. აი ეს კი სისხლის წვეთია, სახიდან ჩამოვარდნილი. ასეთი რამ მხოლოდ ზეციურ ძალებს ზალუց და განეცხადება ადამიანებს, რათა მათ ირწმუნონ და ახსოვდეთ, რომ ღვთის ნების გარეშე არაფერი ხდება, ერთი თმის ღერიც კი არ შეიძლება ჩამოუვარდეს ადამიანს. შეხედეთ სასწაულებს, იხაროდეთ, განცვიფრდით და არ დაივიწყოთ ილოცვიდეთ მარადის უფალო იესო ქრისტე, ძეო ღმრთისაო, შემიწყალე მეცოდველი. ეს ოთახი გახდა ცნობილი ასევე როგორც საოცარი სარესტავრაციო სახელოსნო, ხოლო მისი მთავარი მხატვარი რესტავრატორი თავად უფალია. დიახ, ნუ გაგიკვირდებათ, აქ მოაქვს ძველი დაზიანებული დამწვარი ხატები. გადის რამდენიმე თვე და ისინი განახლდებიან, ფერი ეცვლებათ და მათზე ჩნდება ახალი მონახაზები. აქ ქვედა მარცხენა კუთხეში გამოისახება დეტალები, რომლებიც არასდროს დაწერილა ხატწერის სკოლებში. შეხედეთ წმინდა ახალმოწამე მეფე ნიკოლოზ მეორის ხატს, ხედავთ როგორ განათებულა მისი შუბლი და ხელები, ხოლო წვეთები მის შუბლზე პულსირებენ როგორც ცოცხალი. ასე რომ ზეციური ძალების მეშვეობით უხილავად და ხელთუქმნელად შემოქმედი ახდენს უდიდეს სასწაულებს. ამ პატარა ბინაში ამიერიდან ძალიან ბევრი სტუმარი მოდის, რომელთაც სურთ საკუთარი თვალით ცხადად იხილონ სასწაულები და შეეხონ სამკურნალო მირონს. მორწმუნენი მოდიან სხვადასხვა კუთხიდან, თუმცა ადგილობრივი მაცხოვრებელნი ცდილობენ მოიგონონ მიზეზები, რათა დაფარონ თავიანთი უყურადღებობა ამ სასწაულების მიმართ. ვინც ის თითქმის მრავალი ათასი მათგანი ცხოვრობს ლოცვის, მონანიებისა და ზიარების გარეშე. იქნებ მათ ეშინიათ აღიარონ, რომ სასწაულები მართლაც იმიტომ განეცხადება ადამიანებს, რათა ჩაფიქრდნენ ცხოვრების არსზე. მოთოკონ თავიანთი უსაზღვრო ამბარტავნება, თვით გამდიდება და პატიმოყარეობა. სასწაულის ხილვა ნიშნავს მისი ხელთუქმნელობის რწმენას, აღიარებას, რომ იგი მოდის არა ადამიანისაგან, არამედ ღვთისაგან. და თუ ეს ასია, მაშინ მოგვიწევს შევიცვალოთ ცხოვრების ჩვეული აღქმა და წესი. ჩვენ ვიმყოფებით მოსკოვის ოლქის ერთ-ერთ სოფელში, რათა ვიდეო კამერაზე აღვბეჭდოთ ერთ-ერთი უდიდესი ამქვეყნიური სასწაული. მის შესახებ დაწვრილებით მოგვიანებით მოგითხრობთ, რადგან იმ სუსხიან ზამთრის დღეს უფლისნებით გადავიღეთ ის, რაც მანამდე აზრადაც კი არ მოფსულია. ღვთისმშობლის საფარველის სახელობის ეკლესია. ტარდება ტაძრად მიყვანების დღესასწაულის საღამოს ლოცვა. ლოცვის დასასრულს მღვდელს გამოაქვს ბრევლისათვის თაყვანისაცემად წმინდა სამეფო ახალმოწამეთა ხატი. უეცრად ხატმა დაიწყო მირონთდენა. უშუალოდ ლოცვის დროს. ათობით მორწმუნე არ უჯერებდა რა თვალებს, ცდილობდა მიახლოვებოდა ხატს, მიეღო ლოცვა კურთხევა და საკუთარი თვალით ეხილა მირონის ნაკადები. მოგვიანებით გავიგეთ, რომ ბევრ მათგანს საკითხული ან გაგონილი ჰქონდა და სწამდა მირონთდენის არსებობის, მაგრამ ხოლო ცოტა ვინმეს თუ ეხილა ეს სასწაული აშკარად, ასე ახლოს. იქნებ ეს მოხდა იმიტომ, რომ ბევრს ჯერ კიდევ არ წამს ნიკოლოზ მეორის და მისი ოჯახის წევრების წმინდანობისა. ეს მხოლოდ ღმერთმა უწყის. კიდევ ერთი მოსკოვური ბინა. მის ერთ-ერთ ოთახში ოფიციალურად არის დამოწმებული, რომ გულბოროტთა მომალმობიერებელი, ანუ 7-სრიანი ღვთისმშობლის ხატი იწვევს მის გვერდზე მოთავსებული ნებისმიერი ხატის მირონთდენას. აქვე აღნიშნავთ, რომ ხატმა მირონთდენა დაიწყო ატომური წყალქვეშა ნავის კურსკის დაღუპვის დღეს. ამ მირონისგან ადამიანებს ეხსნება თავის ტკივილები, ყელყურის და თვალის დაავადებები, დამბლა. აი კვიპრიანე და იუსტინეს ამ პატარა ხატისგან მირონი გადმოედინება როგორც წყაროდან და არასდროს წყდება. ქვა ღირსი სერაფიმე საროველის გამოსახულებით. წარმოიდგინეთ, რომ ქვა უფლის ნებით ცოცხალი ხდება, მაგრამ
ეს ჯერ კიდევ არ არის ყველა ის სასწაული, რომლებსაც უფალი უგზავნის ადამიანებს, რათა მათ იწამონ მისი ძალა და დიდება. ჩვენ გადაღება დავიწყეთ ღვთისმშობლის აი ამ ხატით. ხედავთ მისგან მოედინება სორნელოვანი მირონი. გადის 9 საათი და ყურადღებით დააკვირდით იგივე ხატი, იგივე განათება და შეხედეთ წითელი სისხლიანი ლაქები მირონის წვეთების ქვეშ. რომ აღარ დაგვრჩეს ეჭვი, მოდით ეს ორი გამოსახულება უბრალოდ შევადაროთ. ამის შემდეგ მხოლოდ ის დაგვრჩენია, რომ ვიწამოთ და გავაცნობიეროთ, რომ უფალი არსებობს და მისთვის არაფერია შეუძლებელი. რწმენის გარეშე ვერავინ გვიშველის. ეშმაკი კი სიამოვნებით ისარგებლებს ჩვენი ურწმუნოებით და სიხარულით გვიბოძებს დროებით კეთილდღეობას, მაგრამ მხოლოდ მცირე ხნით და საბოლოო წარწმედის მიზნით. ამ ქვეყნიური არსებობის პრინციპი პრიმიტიულია. გააკეთეს საქმე, მიიღეს საფასური. და სრულიად არ აქვს მნიშვნელობა ნამოქმედარი შეფასების კრიტერიუმს. იქნება ეს ფული, წოდება, ღირსება თუ დიდება. ყოველივე ამას მივყავართ ფიზიკური არსებობის გამტკიცებამდე. ეს ერთგვარი გარანტია, რაც უფრო მეტია რეგალიები, მით უფრო ძნელია პასუხისმგებლობის მოთხოვნა. რაც უფრო მაღალია მდგომარეობა, მით უფრო ძნელია ურწმუნოების ბაზის გაყრა. ამიტომაც შენდება მთელ მსოფლიოში ტაძრებზე უფრო მაღალი სასახლეები. ადამიანები მიისწრაფიან წოდებების, ჯილდოებისა და დიდებისაკენ. ამ ქვეყნად მცხოვრებთ, აინტერესებთ მხოლოდ ხილული და შეგრძნებადი სამყარო. ადამიანი საქმის დაწყების წინ თავისი ლოგიკით განსაზღვრავს შედეგს და შესაძლო მოგებას, ხოლო იესოს ლოცვებს თუ კი გაიხსენებს, ის მხოლოდ გაკვირვებს, რადგან მათთვის ის თითქოს არსებობს, თითქოს კი უბრალოდ მითია. მაგრამ მაცხოვარი განსაკუთრებით არეულობისა და რწმენისაგან განდგომის დროს მთელი ხმით აცხადებს თავისი ხილული არსებობის შესახებ. ხელთუქმნელად, ანუ ადამიანის ხელის ჩაურევლად ევლინებიან ამ ქვეყანას უფლის ქმნილებანი. საქართველო, ქალაქ ზუგდიდის ისტორიული მუზეუმი. 1923 წელს აქ გადმოიტანეს სათუთად შენახული ღვთისმშობლის კვართი. ამჟამად იგი ინახება ვერცხლის კივრში, წმინდათა სხვა ნაწილებთან ერთად. ეს უდიდესი სიწმინდე ჩამოაბრძანეს საქართველოში ბიზანტიიდან მე-8 საუკუნეში, იმპერატორ თეოფანეს დროს, ხატმებრძოლეობის ჟამს. მე-20 საუკუნეში მასზე სასწაულებრივად გამოისახა ქრისტეს ხელთუქმნელი გამოსახულება. სოფელი გადენოვო, დიდ როსტოვთან ახლოს, იაროსლავლის ოლქში. აქ იოანე ოქროპირის სახელობის ტაძარში ინახება საოცარი ხელთუქმნელი ჯვარი. მისი ისტორია უმრავლესობას შეიძლება მოეჩვენოს არარეალურად. ვერავითარი დოკუმენტალური მითითებები, ისტორიული ფაქტები და ჟამთა აღწერანი ვერ დააჯერებს ამ სასწაულში მათ, ვინც უარყოფს რწმენას თავიანთი კეთილდღეობისა და კომფორტის გამო. ჯვარი გამოეცხადა ადამიანებს 1423 წლის 11 ივლისს, სოფელ ანტუშკოვოში, ივანოვოს ოლქში. ჟამთა აღწერის თანახმად, მეზობელი სოფლის მწყემსებმა შეამჩნიეს ნათელი სვეტი ჭაობიან ადგილას, რომელიც გადაიქცა ჯვარად და მასზე გამოისახა მაცხოვარი, როგორც ცოცხალი, ხოლო ჯვრის წინ წმინდა ნიკოლოს სასწაულთმოქმედი. ჯვრიდან მოისმა ხმა, და იყოს ამ ადგილას ღვთიური მადლი და სახლი ღვთისა. აცნობეთ ადამიანებს, რათა ამ ადგილას აღმართონ ჩემი ტაძარი. როსტოვის ეპისკოპოსმა სასწაულის ხილვის ადგილას ხის ტაძრის აგების კურთხევა გასცა. როდესაც დურგლებმა მოამზადეს სამშენებლო მასალები და მიუახლოვდნენ მითითებულ ადგილს, აღმოაჩინეს ჭაობი. იქ ეკლესიის აშენება შეუძლებელი იყო. გადაწყვიტეს გადასულიყვნენ ერთი ვერსით სოფლისკენ, მშრალ ადგილას. ასეც მოიქცნენ. საღამომდე მოასწრეს მომავალი ტაძრის საძირკველში რამდენიმე მორის ჩადებაც და დილით სამუშაოზე გამოსვლისას გაოცებულებმა აღმოაჩინეს, რომ სამუშაო ადგილას აღარც ჩადებული მორები იყო და აღარც სამშენებლო მასალები. სინანულით გაიქნიეს თავი და გაეშურნენ ეპისკოპოსისაკენ. გაიარეს რამდენიმე ვერსი და სწორედ იმ ადგილას, სადაც მწყემსებს გამოეცხადათ ხელთუქმნელი ჯვარი, აღმოაჩინეს მათ მიერ მომზადებული სამშენებლო მასალები. მომდევნო ღამეს კი წამოვიდა ძლიერი წვიმა
და წარმოიქმნა მდინარე. ჭაობი წყლისაგან დაიცალა და წარმოიქმნა გორაკი, სადაც ააშენეს ეკლესია. ოთხმოცი წლის შემდეგ ტაძარში მოხდა ხანძარი. ნიკოლოზ სასწაულთმოქმედის და სხვა ხატების გარეთ გამოტანა მოასწრეს, მაგრამ ჯვარს ვერაფერი მოუხერხეს. იგი თითქოს ჩაკირული იყო. დიდხანს იწვოდა ტაძარი. დიდხანს დასტიროდნენ ადამიანები ამ დანაკარგს, მაგრამ დილით ტაძრის ნარჩენებთან მისვლისას წარმოუდგენელი განცვიფრება ელოდათ. ჯვარი უნებლად იდგა თავის ადგილას, მას ხანძარმა ვერაფერი დააკლო, თუმცა ეს სასწაულის მხოლოდ დასაწყისი იყო. ოქტომბრის რევოლუციის დროს იმდროინდელი უღმერთობით გაბრუებულნი ეკლესიაში შეცვიდნენ. ბოლშევიკები სიმღერით აღზრდ კრულითა დასმულო ქვეყანა მშიერ მონების და დაიწყეს სიწმინდეების რბევა. ჩაუფიქრდით ამ სიტყვებს. აღზრდ კრულითა დასმულო. ესე იგი, განწირულნო სატანის მიერ დასაღუპავად. კიდევ რა შეიძლება მას დავუმატოთ? გადაწყვიტეს სასწაულებრივი ჯვარის განადგურებას. მაგრამ ვერ ძლიეს ხერხით. ნაჯახიც კი როგორც გრანიტისაგან ისე ისხლიტებოდა. ბოლოს რათა მორწმუნეთ არ ეცათ თაყვანი ჯვრისათვის და სამუდამოდ დაევიწყებინათ იგი, გადაასხეს გოგირდმჟავა. საღებავი კი გასცილდა ჯვარს, მაგრამ იგი დარჩა ხელუხლებელი ამ საშინელი გამანადგურებელი ქიმიური ნივთიერებისაგან. 1927 წელს მორწმუნეებმა შეძლეს გადაემალათ და გადაეტანათ ჯვარი იოანე ოქროპირის სახელობის მონასტერში, სადაც იგი დღემდე ახარებს მნახველთა თვალს დავრდომილთა და ავადმყოფთა სასწაულებრივი ღვთიური განკურნებით. უკვე გიამბობდით, რომ სასწაულთა თითქმის ყოველი გადაღების დროს უფალი გვიგზავნიდა რაღაც მოულოდნელს. ამჯერადაც ასე მოხდა. მთელი დღე მოდიოდა წვიმა და სამჭიდროდ იყო შეკრული ღრუბლებით. როდესაც ოპერატორმა კამერა მიმართა ეკლესიის გუმბათს, ღრუბლები გაიფანტნენ და გამოჩნდა მოწმენდილი ცა. რამდენიმე წუთში, როგორც კი კამერამ შეწყვიტა გადაღება, ღრუბლები ისევ შეერთდნენ. ბერძნულ ქალაქ პატრაში არის წმინდა ილია წინასწარმეტყველის ეკლესია. ეზოში ერთ-ერთ სენაკში ცხოვრობდა მართლმორწმუნე მღვდელმონაზონი. გარდაცვალების შემდეგ მის საფლავზე გაიზარდა ხე. მოგვიანებით ეს ხე მოჭრეს და გადანაჭერის ადგილას აღმოაჩინეს ჯვრის გამოსახულება. რაც კიდევ უფრო საინტერესოა, სწორედ ასეთი ფორმის ჯვარი აჩუქა დედამ გარდაცვლილ ბერს ბერად კურთხევის წინ. რომ არ ვიფიქროთ, თითქოს ეს შემთხვევით მოხდა. უფალი იმეორებს იგივე სასწაულს სულ სხვა ქვეყანაში. საქართველოს დედაქალაქ თბილისში. მეტეხის დიდებული ტაძრის გვერდზე თავის დროზე ქალაქის მფარველად ცნობილი წმინდა მოწამე აბოთბილელის სახელობის ეკლესია იდგა. რევოლუციის შემდეგ ბოლშევიკებმა დაანგრიეს იგი. მაგრამ უკანასკნელ წლებში მიხვდნენ რა რომ დარჩნენ ზეციური მფარველის დახმარებისა და შეწევნის გარეშე, თბილისელებმა გადაწყვიტეს აღედგინათ წმინდა მოწამე აბოს ეკლესია. სწორედ იმ ადგილას, სადაც იგი ადრე იდგა. ეკლესიის საძირკველის მომზადებისას მუშებმა მოჭრეს ხე და მის გადანაჭერზე აღმოაჩინეს ხელთუქმნელი ჯვარი. ახლა ეს ჯვარი სასწაულებრივად კურდავს მორწმუნეთ სულს და გვახსენებს ქრისტეს, როგორც ცოცხალ ღმერთს, რომელიც მუდამ ჩვენ შორის არის. მოსკოვთან ახლოს მდებარეობს ერთი მცირე ზომის სამლოცველო. იგი დგას ღვთის განგებით გადმომდინარე სამკურნალო წყაროს ადგილას, რომელიც უხსოვარი დროიდან არსებობს და 1.5 მეტრის სიღრმის ბუნებრივ ჭაშია წარმოშობილი. მასში ჩასული ადამიანი დიდ მადლს ღებულობს და იკურნება. თავის დროზე ღვთისმგმობელმა ბოლშევიკებმა წყაროს დააყარეს მრავალი ტონა მიწა, რათა მოეწყვიტათ მისი მაცოცხლებელი ძალისაგან მორწმუნეები. 15 წლის წინ, როდესაც რუსეთმა კვლავ დაიწყო შემოbrunება ჭეშმარიტ რწმენისაგან,
წყარომ თავისით გაარღვია მიწის ღრმა ფენა, კვლავ დაუბრუნდა ადამიანებს და მოაქვს მათთვის სიწმინდე და სიხარული. სამლოცველოდან 10 მეტრში გაჩნდა მეორე გაუყინარი წყაროც, რომლის ტემპერატურა მუდმივად 4-5 გრადუსია. საოცარია ხედავდა სუფთა, მოჩუხჩუხე წყაროს და მწვანე ბალახს თეთრი თოვლისა და ჭახჭახა ყინვის გარემოცვაში. ძალაუნებურად მოგინდებას თქვა, ვისაც გაქვთ თვალნი, იხილეთ. ამ სამლოცველოდან 100 მეტრში თავისი სილამაზით გამორჩეული ვლადიმერის სახელობის ღვთისმშობლის ტაძარი დგას. აქ ცოტა ხნის წინ მოხდა საოცარი რამ, რომლის მიწიერი ახსნა სრულიად შეუძლებელია. ეკლესიის მსახურებმა შეამჩნიეს, რომ იატაკის ერთ-ერთი ფილა მოულოდნელად გამუქდა და მასზე ნელ-ნელა დაიწყო გამოხატვა ვლადიმერის ღვთისმშობლის გამოსახულება. მათ ამოიღეს ფილა იატაკიდან და დაასვენეს იგი სხვა ხატებთან ერთად. რაელის ამ ხელთუქმნელ ხატს მხოლოდ ღმერთმა იცის. ჩვენ კი მხოლოდ ისღა დაგვრჩენია, რომ დაველოდოთ და გვჯეროდეს, რომ სასწაული, რომელიც რეალურად ამტკიცებს ქრისტე მაცხოვარის არსებობას, მოგვიწოდებს ვიცხოვროთ სიყვარული, მორჩილები და სიკეთით სავსე ცხოვრებით. სხვათა შორის ამ ხატის გადაღებისას ეკლესიაში მიროდმდინარება დაიწყო ერთდროულად 5 ხატმა. $2000 წელს, როდესაც მთელი საქრისტიანო აღნიშნავდა 20 საუკუნოვან დღესასწაულს, საქართველოს დედაქალაქ თბილისში ერთდროულად 3 ხატის ანაბეჭდი გადავიდა მინაზე. ქალაქის ცენტრში, რუსთაველის პროსპექტზე, პარლამენტის შენობის მოპირდაპირედ, აღმართულია სრულიად საქართველოსა და რუსეთის დედაქალაქ მოსკოვის მფარველის წმინდა დიდმოწამე გიორგის დიდებული ტაძარი, ქაშურეთი. მრავალი წლის განმავლობაში დასავლეთის კედელზე საკმაოდ დიდ სიმაღლეზე ეკიდა მაცხოვრის ხელთუქმნელი ხატი. ადამიანები ეკლესიაში შესვლისას იშვიათად თუ ამჩნევდნენ მას და შეიძლება ითქვას, რომ კიდევ უფრო იშვიათად ან ვერასოდეს ვერ ანთებდნენ სანთლების მისცემაში. ერთ მშვენიერ დღეს ეს ხატი უეცრად ჩამოვარდა თავისი ჩვეული ადგილიდან, რამდენიმე მეტრის სიმაღლიდან და დაეცა იატაკზე. საოცარია, რომ მისი დამცავი მინა არ გამტყდა და არც გაბზარულა ყარზედაპირზე დაცემისას. იგი უბრალოდ მოსცილდა ხატს. როდესაც ხატის შიში დასციეს, მღვდელმსახურთა გაოცება საზღვარი არ ჰქონდა. ერთი ხატის ნაცვლად იატაკზე აღმოჩნდა 2, ორიგინალი და მისი ზუსტი ასლი მინაზე, ნეგატივის სახით. ეს 2 ხატი დღემდე ამშვენებს ქაშვედის ეკლესიას, უკვე სამლოცველოს ორივე მხრიდან და მრევლისათვის დიდად საპატივცემულო სიწმინდეს წარმოადგენს. ნუ თუ ჩვენს აუცილებლად უნდა დავეცეთ და ჩავარდეთ გაჭირვებაში, რომ მხოლოდ ამის შემდეგ მოვინანიო და აღვაპყროთ ჩვენი მზერა უფლისაკენ. ღვთისმშობლის მიძინების საკათედრო ტაძარი. ანუ როგორც მას ხალხში უწოდებენ, სიონი. 1999 წელს უწმიდესისა და უნეტარესი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით წმიდა ათონის მთის ივერიის მონასტრიდან ჩამოაბრძანეს ივერიის ღვთისმშობლის სასწაულთმოქმედი ხატის ზუსტი ასლი, რომელიც ათონის მთის ბერების მიერ არის დაწერილი. ამ ხატის ანაბეჭდიც გადავიდა მის დამცავ მინაზე და იმყოფება ამავე ტაძარში, წმიდა მეფე ვახტანგ გორგასალის სახელობის მცირე ეკლესიაში. დაწმინდაზე, ღირსი მამა დავით გარეჯელის სახელობის ტაძარში, ქრისტე მაცხოვარის ხატის ანაბეჭდი ასევე გადავიდა მინაზე. ახლა ორიგინალი და მისივე ასლი იმყოფებიან გვერდიგვერდ. შეხედეთ, შეადარეთ და გიხაროდეთ. ნახეთ, ხატის დაზიანებული ადგილიც კი გადასულა მინაზე და აუსახავს საკუთარი თავი ხელთუქმნელ ხატში. სასწაულია? დიახ, სასწაულია, მაგრამ მხოლოდ ადამიანთათვის, ხოლო უფლისათვის არაფერია შეუძლებელი მის მიერვე შექმნილ სამყაროში. საყვარელო დანო და ძმანო, მოდით ისევ დავბრუნდეთ საბერძნეთში, კუნძულ კეფალონიაზე და კვლავ ვნახოთ სამოყვარულო კამერით გადაღებული კადრები. ღვთისმშობლის ძველებური ხატის დამცავი მინის უკან, რომელიც სასწაულად გადაურჩა ბოლო დამანგრეველ მიწისძვრას, აწყვია უსიცოცხლო, ერთი შეხედვით გამხმარი შროშანის ღეროები.
ხარების დღესასწაულზე ახლად მოკრეფილი შროშანები მორწმუნეებს კუნძულის ყოველი მხრიდან მოაქვთ აქ და აწყობენ ხატის წინ. შროშანები ტაძარში ხატთან 5 თვის განმავლობაში რჩებიან უწყლოდ და მზისაგან მოშორებით. ბუნების კანონების თანახმად ისინი ხმებიან და აი აგვისტოში მარიამობისას ღვთისმშობლის მიძინების დღეს სრულიად გამხმარი მცენარის წვეროში იშლება ცოცხალი ქათქათა თეთრი შროშანი. იქნება ეს გახლავთ მოწოდება ჩვენი ურწმუნოებისაგან დაშრეტილი სულებისადმი, უფლისაგან ჩვენ და მიუსაზღვრო სიყვარულისა, მარადიული სიცოცხლისა და სულის უკვდავების შესახებ. არსებობს გადმოცემა, რომ ვინც ამ ყვავილს შეეხება, ვეღარ ჩაიდენს ბოროტებას. რა უსაზღვრო ბედნიერებაა ხელდგებყრას ასეთი ცოცხალი დასტური ღვთიური მადლისა, საკვირველ არიან გზანის შენი უფალო. ლა მოსკოვის ოლქი. სულ რაღაც 20 კილომეტრი მოსკოვის წრიული გზიდან. ღვთისმშობლის საფარველის ეკლესია სოფელ აკულოვოში. ახლა იმ სასწაულის შესახებ, რაზეც ადრე უკვე დაგპირდით რომ მოგითხრობდით. აქ ყოველ წელიწადს ღვთისმშობლის ტაძრად მიყვანების დღესასწაულის ღამეს 3-დან 4 დეკემბერს 7-დან და შეუმჩნევლად ყვავილობს რუსული ბზა. იგი ყვავილობს სულ რაღაც 15-20 წუთით. შემდეგ კი ყვავილები ისევ შედიან უკან კვირტებში და ელოდებიან აყვავებას გაზაფხულამდე. ეს სასწაული ხდება ნებისმიერ ამინდში, ხარბუქში თუ ყინვაში. სხვათა შორის გადაღების მომენტში იყო -16 გრადუსი. მიუხედავად ამისა, მაინც აღესრულება ასეთი სასწაული. რატომ რჩება უფალი ჩვენთვის უხილავი? დაუტოვოთ ეს კითხვა ურწმუნოებს გასარჩევად. მათთვის ხომ ასე მნიშვნელოვანია, არა მხოლოდ მიიღონ საზღაური თავიანთი შრომისათვის, არამედ მაქსიმალურად წარმოაჩინონ იგი ყველას თვალწინ. უფალს კი თავისი თამდაბლობის გამო სხვა ამოცანა აქვს. აი ფაქტი ხელთუქმნელი სასწაულისა. გიხაროდენ და გწამდნენ, რომ ზეციური სასუფეველი სულ ახლოა და ყველასათვის ღია. წმინდანის კანონიზაციისათვის უნდა არსებობდეს რამდენიმე დოკუმენტურად დადასტურებული ფაქტი. პირველ რიგში წმინდანის საფლავზე უნდა ხდებოდეს სასწაულებრივი განკურნებანი. ამასთან წმინდანის სხეულის ნაწილები შეიძლება იყოს უხრწნელი. ზოგ შემთხვევაში კი წმინდა ნაწილებიდან შეიძლება იღრებოდეს სურნელოვანი მირონი. ჩვენ დღეს მოგითხრობთ მხოლოდ მცირე ცივ სასწაულთაგან, რომლებსაც ადგილი აქვს სოფლის სხვადასხვა კუთხეში. ღირსი მამა იოანე რომინელის ცხოვრება ცოცხალი მაგალითია სურვილი სრულყოფისკენ მუდმივი აღმასვლისა. ჩვენ აქ არ შევეხებით მის გმირულ ცხოვრებას. დავძენთ მხოლოდ, რომ იგი გარდაიცვალა 1960 წლის 5 აგვისტოს უდაბნოში, ღირსი გიორგი ქოზებელის სახელობის მონასტერის მახლობლად, წმინდა მიწაზე. ბოლო 7 წელი მან გაატარა გამოქვაბულში, რომელიც რამდენიმე ათეული მეტრით მაღლა მდებარეობს დამშრალი ნაკადის დაბლობიდან და უფრო მეტად მოგვაგონებს ჩიტის ბუდეს. 1960 წლის 4 აგვისტოს 4 შაბათ დილას წმინდა იოანემ იგრძნო რა სიკვდილის მოახლოება, დატოვა ჩანაწერი ამის შესახებ გამოქვაბულში. მეორე დღეს წმინდა გიორგი ქოზებელის სახელობის მონასტრის იღუმენი არქიმანდრიტი ამფილოქე გაეშურა გამოქვაბულისაკენ. იქ მისვლისას დილის 10 საათზე მან დაიწყო მიცვალებულისათვის პანაშვიდის გადახდა. უეცრად გამოქვაბულში შემოფრინდა უამრავი სხვადასხვა ფრინველი. ისინი დაფრინავდნენ გარშემო, უშლიდნენ ბერს ლოცვას, უქრობდნენ სანთლებს, უხურავდნენ ლოცვების წიგნს, თითქოს არ სურდათ ამ მოძღვარის იმ ქვეყნად წასვლა. პანაშვიდის გადახდის შემდეგ მან ჩაასვენა მოძღვრის ნეშტი მისსავე ხელით მომზადებულ სასახლეში და დაასვენა გამოქვაბულის სიღრმეში. 20 წლის შემდეგ ამ მონასტერს ესტუმრა ბერძენ მომლოცველთა ჯგუფი ამერიკიდან. მათ ითხოვეს იღუმენის კურთხევა, რათა წასულიყვნენ და თაყვანიაზად მამა იოანეს ნეშტისათვის. როდესაც ოდნავ გახსნეს სასახლის თავსახური, უეცრად გამოქვაბული აივსო ენით აუწერელი სურნელები. ყველამ დაინახა, რომ ნეშტი იყო უხრწნელი. თითქოს იგი ჩაასვენეს სასახლეში რამდენიმე საათის წინ.
იმ დღეებში ბორწმუნე ქალბატონს ავსტრალიაში დაესიზმრა ერთი ბერი, რომელმაც მოუწოდა მას შეეგროვებინა ფული სასახლისათვის, რომელშიც უნდა გადაესვენებინათ ახალი წმინდანის უხრწნელი ნეშტი. თუმცა წმინდანის სახელი და ადგილი მისთვის არ უცნობებია. ცოტა ხნის შემდეგ ამ ქალბატონის ნაცნობა შესთავაზა მას გამგზავრებულიყვნენ მოსალოცად წმინდა მიწაზე. იმ სიწმინდეებს შორის, რომლებსაც ესტუმრნენ ქალბატონები, იყო წმინდა გიორგი ქოზებელის სახელობის მონასტერიც. როგორც კი ქალბატონმა იხილა უხრწნელი სხეული ღირსი მამა იოანე რუმინელისა, მაშინვე გაიხსენა თავისი სიზმარი და მიხვდა თურმე ვისთვის უნდა შეეგროვებინა ფული. იმ დროიდან განისვენებს ღირსი მამის იოანე რუმინელის უხრწნელი ნეშტი ახალ სასახლეში და განადიდებს უფალს თავისი სიწმინდით. სკეპტიკოსებმა შეიძლება ბრძანონ, რა მოხდა მერე? სულ 40 წელი გავიდა მისი სიკვდილის შემდეგ და სასახლეც ალბათ სპეციალურად არ მიაბარეს მიწას. ნუ ვილაპარაკებთ იმაზე, რომ ადამიანის სხეული იწყებს ხრწნას სიკვდილიდან რამდენიმე დღის შემდეგ. მით უმეტეს აუტანელი სიცხის პირობებში. მოდით მივმართოთ სხვა მაგალითს. 1533 წლის 30 აგვისტოს უფალმა მიიბარა ღირსი მამის ალექსანდრე სვირელის სული, რომელიც ახალი აღთქმის ერთადერთი წმინდანი იყო, რომელსაც სიცოცხლეში გამოეცხადა ყოლაწმინდა სამება. მთელი მისი ცხოვრება ღვთისა და მისი სამშობლოს რუსეთის სადიდებელი უდიდესი გმირობის მაგალითი იყო. მოდით გავიხსენოთ თუ რა მოხდა მისი სიკვდილის შემდგომ. წმინდანი იქნა დასაფლავებული უფლისფერიცვალების სახელობის ეკლესიის მახლობლად, რომელიც მდებარეობს სანქტ-პეტერბურგთან ახლოს ჩრდილო-დასავლეთით. ას 7 წლისა და 7.5 თვის გასვლის შემდეგ წმინდანის ნეშტი ამოღებული იქნა მიწიდან. როგორც კი ახსნეს სასახლის ზედაფიცარი, გარშემო გავრცელდა საოცარი სურნელება 1641 წლის ჩანაწერების მიხედვით. განსვენებული ტანსაცმელი, მანტია და სქემა აღმოჩნდა დაუზიანებელი, ხოლო დალეული იყო ხის კვერთხი. წმინდანის ტანი უხრწნელი იყო, ფეხები კი როგორც ახალ გარდაცვლილისა. მისი სახე არ გავდა მკვდრისას, არამედ გამოიყურებოდა როგორც ცოცხალი და მიუთითებდა მის სულიერ სიწმინდეზე, რომელიც მიეღო მას საჩუქრად ღვთისაგან. ამოცნობა ტრადიციის შესაბამისად ტარდებოდა წმინდანის კარგად შენახული სახის შედარებით მე-16 საუკუნის ხატთან. გავიდა ხანი. 2 საუკუნის შემდეგ ბოლშევიკებმა ხელისუფლებაში მოსვლისთანავე სასტიკი ბრძოლა გამოუცხადეს ღვთისადმი რწმენას და მის ნებისმიერ გამოხატულებას. 1918 წლის დეკემბერში მათ ჩუმად გაიტანეს მონასტრიდან წმინდა ალექსანდრე სვირელის ნეშტი, ხოლო 1997 წლის დეკემბერში იგი აღმოჩენილი იქნა სანქტ-პეტერბურგის სამხედრო სამედიცინო აკადემიის სარდაფში. დღემდე მისი მირონდ მდინარე და უხრწნელი ნეშტი ინახება სამების ალექსანდრე სვირელის სახელობის მამათა მონასტერში. თითქმის 5 საუკუნის ჩაუფიქრდეთ ამ ციფრს, ანუ 500 წლის განმავლობაში ვერც მიწამ, ვერც ჰაერმა და ვერც ნესტმა ვერაფერი დააკლო სრულიად რუსეთის ამ სასწაულთ მოქმედი წმინდანის ნეშტს. ამ ხნის განმავლობაში ქვიშა შეიძლება გადაიქცეს ქვად, მაგრამ ის, ვინც ატარებს შემოქმედის სიყვარულის ნიშანს, არ განეკუთვნება ამ წუთის სოფელს და არ ემორჩილება ჟამთა დინებას. ნუ ვეცდებით მოვძებნოთ სასწაულების მატერიალური ახსნა. ისინი ეცხადებიან ადამიანებს ნიშნად იმისა, რომ შემოქმედი ჩვენთან არის, ვუყვარვართ და განიცდის ჩვენი ცოდვებისა და მომავალი იმ ქვეყნიური საუკუნო ცხოვრებისა გამო. თუ კი შევძლებთ რომ გვიყვარდეს და ამაზე უფრო მეტად როგორ ვისწავლოთ სიყვარული, რწმენაშიც გამტკიცდებით. ყოველივე ზემოთქმულის შემდეგ მინდა მოვიყვანო ღვთისმსახურ ალექსეი მეჩევის, ანუ როგორც მას ხალხი უწოდებდა, საერო ბერის ცნობილი სიტყვები, რომლებიც მან საკუთარი ხელით დაწერა სიკვდილის წინ რამდენიმე დღით ადრე. კარგად დააკვირდით ამ ქვეყნიური ცხოვრების ამაოებას. დილიდან გვიან ღამემდე, ღამიდან დილამდე ქვეყნიერება ირჯება საკუთარი თავისათვის. თუმცა მას აქვს წუთები, როცა შედის ტაძარში, აღმოჩნდება ზეციური ძალების უხილავ გარემოცვაში
და მხურვალე ლოცვით იგი ივიწყებს ვნებებითა და უღმერთოებით სავს ეწოთისობელს. ამ დროს იგი სულიერად მაღლდება, მზად არის იცხოვროს მხოლოდ ღვთისათვის. მზად არის თავისი მკლავებით შემოევლოს მთელ კაცობრიობას. ზიზღით უყურებს თავის ცოდებსა და ნაკლოვანებებს და მის სულში თითქოს იხსნება ახალი სამყარო. მაგრამ აი იგი კვლავ ტაძრის გარეთაა. გაივლის სულ რაღაც 2-3 წუთი და სადღა ეს სამყარო, სიყვარული და რწმენა, როგორც უდაბნოს ქარბუქს, ისე ჩაისუნთქავს ადამიანის განწმენდილი სული ცხოვრებისეულ საზრუნავს და კვლავ იწყება ძველი ცხოვრება, თავისი ამ ქვეყნიური ვნებებით სულის შემდგომი განწმენდის დრომდე. როგორ ექცევიან ადამიანები ერთმანეთს? რა არის უმთავრესი ამ ურთიერთობებში? პატიმოყვარეობა, რომელიც ყველაფერში ხედავს და ეძებს თავისი თავისათვის გამორჩენას. რაღა უნდა ვილაპარაკოთ იმ საშინელ ცოდვებზე, რომლებსაც ბადებს ეს პატიმოყვარეობა. ასე რომ, რწმენა დაკარგულო საქრისტიანო სამყარო, გამოფხიზლდი, შეჩერდი ცხოვრებისეულ ამავებაში და შეიცნობ, რომ ამ ქვეყნად უნდა იცხოვრო მხოლოდ ზეცისათვის. როდესაც ეს ფილმი მზადდებოდა, ჩვენ ვაჩვენეთ იგი ერთ-ერთ ცნობილ ადამიანს. ჩვენების შემდეგ იგი ადგა და გაუგნებულმა წარმოთქვა შემდეგი სიტყვები. რომ არ დაიჯერო ყოველივეს შეუძლებელია. მაგრამ თუ დაიჯერე, როგორღა უნდა იცხოვრო ამის შემდეგ? ჩვენ მივახციეთ იმ ჟამამდე, როდესაც რწმენას ასე ცოტა დროს უთმობთ ჩვენ ცხოვრებაში. ახლა კი დროა გავიხსენოთ ღირსი მამა სერაფიმე ვირიცელის ასწაულმოქმედის წინასწარმეტყველური სიტყვები, რომლებიც მან წარმოთქვა მე-20 საუკუნის 40-იანი წლების ბოლოს. მოვა დრო, როდესაც არა დევნით, არამედ ფულით დამქვეყნიური საცდურით შეცდებიან განაშორონ ადამიანები უფლისაგან და დაიღუპება გაცილებით მეტი ადამიანის სული, ვიდრე აშკარა ღვთისმბრძოლობის დროს. ერთის მხრივ დაიწყებენ ჯვრების აღმართვას და ეკლესიების გუმბათების მოოქროვებას, ხოლო მეორეს მხრივ დადგება სიცრუისა და ბოროტების მეუფება. საშინელი იქნება ამ დროებაში ცხოვრება. აი რის შესახებ გვინდოდა მოგვეთხროთ თქვენთვის ძვირფასო ქრისტეს მიერ რო დანო და ძმანო. ატიებას ვითხოვ რომ წაგართვით ამ ქვეყნიური ცხოვრების ეს 1 საათი. კვლავ მოვიდა დრო გავაგრძელოთ დაწყებული მარათონი, ვიჩქაროთ რათა ავასრულოთ დაგეგმილი. ვითვალთ მაგცოთ, რათა მივიღოთ ამ ქვეყნიური კეთილდღეობა. მაგრამ ამავე დროს ნუ დაგვავიწყდება, რომ ყოველივე შეძენილი და დაგროვილი მატერიალური სიმდიდრე ნამდვილად არ გამოგვადგება იმ უსასრულო, მარადიულ უკვდავებასა და ნეტარებაში, შეუქცევადად არსებულში სიკვდილის მიღმა სასუფეველში. Душа, как птица, ищет хлеба, а этот хлеб дает ей Бог. Одна дорога есть на небо, в погибель 1000 дорог. Судьба решается навеки, здесь на земле не где-нибудь текут живительные реки, и к небесам указан путь. И если ты устал от жажды, взывай к Христу, не промолчи, Он отдал жизнь свою, чтоб каждый спасение дар получил. Сегодня каждому возможно подняться из недоли ввысь, мой милый друг, пока не поздно, подумай и остановись. Лишь во Христе счастливый жребий, Его любовь всему итогу, одна дорога есть на небо, погибель 1000 дорог.
მასაბამად ქმნა ღმერთმან ცაი და ქვეყანაი და თქვა ღმერთმან იქმენი ნათელი და იქმნა ნათელი და უწოდა ღმერთმან ნათელსა დღე და ბნელსა უწოდა ღამე და იქნა მწუხრი და იქმნა განთიად დღე ერთი და უწოდა ღმერთმან სამყაროსა ცაი და იხილა ღმერთმან რამე თუ კეთილ და იქმნა მწუხრი და იქმნა განთიად დღე მეორე მესამე დღეს უფალმა გააჩინა წყალი მეოთხე დღეს მნათობნი ცისანი ზე მთვარე და ვარსკვლავები მეხუთე დღეს თევზნი წყალში და მფრინველნი ჰაერში მეექვსე დღეს უფალმა გააჩინა ნადირნი და ყველა ცხოველნი ხმელეთზე მცხოვრებნი და უკანასკნელად შექმნა ადამიანი ასეთია სამყაროს შექმნის, ანუ დაბადების ბიბლიური ისტორია. ერთ-ერთი ადამიანი კი მათ შორის, ვისაც ბიბლიასთან და მართლმადიდებლურ ჭეშმარიტებასთან განსაკუთრებული შინაგანი სიახლოვე აკავშირებს, თბილისში 1955 წელს დაიბადა. იგი არც ბერია და არც უბრალოდ მორწმუნე. პროფესიით მსახიობმა დავით გიორგობიანმა საუკუნის ნახევარი ტვერელის ტაძრის ეზოში გაატარა. მსახიობის სახლი ეკლესიის მიმდებარე ეზოში მდებარეობს. ამიტომაც ამბობს, რომ ბავშვობის წლებიდან დღემდე უფლის და ტაძრის მიმართ განსაკუთრებული დამოკიდებულება და მოგონებები გააჩნია. ეხლა ჩვენ ვიმყოფებით დაწმინდაზე, სადაც არის რუსული ეკლესია, დღეს ქართული წირვები მიმდინარეობს. წმინდა კეთილმსახური მთავრის მიხეილ ტვერელის სახელობის. მის მეუღლეს ანა ერქვა, ორივენი წმინდანები არიან. და ღვთისწინა აქვე მინდა მოვინანო, რომ ბავშვობაში ამ ეკლესიის ეზოში გალავანი არ იყო. და დაბალი ეზო იყო უფრო მთლიანად როგორც არის და ბურთს თამაშობდით. მე ვიდექი კარში და პენდლებს მირწყავდნენ, ვიგერიებდი ბურთებს, ან მე ურწყავდი და სხვა იგერიებდა. ნუ აი ამ ცოდვას აქვე კიდევ ერთხელ მოვინანიებ ღვთისწინაშე და პატიებას თხოვ უფალს. თავიდან ცხოვრობდით, აი აქედანაც კი მოჩანს პლეხანოვზე ძველი კინოსტუდია რომ არის, ხო? ცირკის ესე იგი ცირკიდან რო გადადიხარ ხიდზე. იქ იყო ჩვენი კერძო სახლი და 5 წლის რო გავხდი, გადმოვედით აი ამ სახლში. ეკლესიის მიმდებარე ეზოში ცხოვრობ. და პირველი რაც ძალიან დამამახსოვრდა იყო საბაგირო დავინახე ფანჯარაში რო გადმოვედით საცხოვრებლად, გადაიარა ჩვენ სახლის თავზე და ისე მომეწონა ეს რა კარგი ადგილას აღმოჩნდით მეთქი და უცებ გაისმა ზარების რეკვა. ეს რა არის მეთქი დედიკო თქო და ეს ეკლესიის ზარებიაო და ესეც იყო ცნობიერებას შემოვიდა რაღაც საოცარი ესეთი ახალი რაღაცა ტალღა შემოიჭრა ბავშვის ცნობიერებაში. ეს ძალიან კარგად მახსოვს. ხანდახან ფეხბურთის გარდა ეკლესიაში შევდიოდი ხოლმე ბავშვობაში და რო გამოვდიოდი, ახლა მიმართ გარკვეული კეთილგანწყობა მაინც ბავშვს უნარჩუნდებოდა ხო და რო დავინახავდი რომ ეს ბიჭები საბაგიროთ ვინც მოდიოდნენ, ჭყიროდნენ ზემოდან და რაღაც სულ სიტყვებსაც იძახდნენ ზოგჯერ, მე გავბრაზდი მე და გავაკეთე ლაგატკა. და ამოვიდოდი და ქვემოდან დავუმიზნებდი ამ ლაგატკას და ბახო რო გაისმებოდა ხოლმე ზემოთ შეშინებული გზავრები ყვირილს ტეხავდნენ. მე შემეშინდა და დავსპეცდი რომ გავისროდი ლაგატკას შევიმალებოდი ეგერ ბუჩქებში და ქვა რო ჩამოვარდებოდა ისიც ამოდიოდა და ზემოდან ეწემოდა. ეს მომწონდა ძალიან მე ვერ შემნიშნავდნენ და თვითონ მაინც ერთ ვაივიში იყვნენ ხო და მე მოხდა ისეთი შემთხვევა რომ დავანებენ მაგას თავი. ბავშვობის უამრავი მოგონებებიდან ერთ-ერთი მსახიობობაზე ოცნება, რომელიც ნიჭიერმა ახალგაზრდამ რეალობად აქცია. დათო გიორგობიანი 1972 წელს თეატრალური ინსტიტუტის სამსახიობო ფაკულტეტის სტუდენტი გახდა. პიონერთა სასახლეში დრამატული წრე გაიხსნა თუ მანამდე იყო გახსნილი და იქ მეზობელმა წამიყვანა. მე უნდა მიმიღონო და იქნებ შეც მიგიღონო და გამოვიდა რომ ის არ მიიღეს და მე მივიღეს. და პირველი სპექტაკლი მან დავდგით სწორედ დაბადება ერქვა მახსოვს. მთავარული მომწეს და ძალიან გახარებული ვიყავი. თეატრალურ ინსტიტუტში ჩაბარებამდე მარჯანიშვილის თეატრში მუშაობდი სცენის მუშად. 1 წლის განმავლობაში სტაჟი იყო საჭირო, რომ მე უფრო მივიღეთ, იმიტომ რომ პირველ წელს არ მიმიღეს. დედაჩემს უთხრა ერთ-ერთმა მსახიობმა, რომელიც იქ შედიოდა კომისიაში, რომ მაგისგან მსახიობი არ დადგებაო. არა და მე გავიდა პერიოდი,
და ერთ რადიო დადგმაში მონაწილეობდით, ვახმოვანებდით ორივე. აი მარჯანიშვილის თეატრში როცა მუშაობდი, იქ დაუმეგობრდი ვასო გოძიაშვილს, ამ დიდებულ მსახიობს. და წამიყვანა სახში და აბა დაუკარი ჩემი სიმღერაო თუ იციო. და დაუკარი ის წმინდა სამრეკლო ისევ გაცოცხლდა, განცდა გარდასულ დღეთა და მიმღერე და მოეწონა. დაუძახა ევგენიას აგაბეგოვას მის მეუღლეს. აბა ეხლა შენ დაუკარიო? ლემა დაუკრა და თვითონ დაიწყო სიმღერა. და მე დამიწყო მომზადება საერთოდ რა თეატრალში ჩასაბარებლად. რომ არ მიმიღეს იმ წელს ერთი გენახა რომ დაურეკა თეატრალურ სცენაში ვინ არ მიიღეთ თქვენო და ისეთი სიტყვებით შეამკო სად გამძვრალიყავი არ ვიცოდი რა მაგრამ ერთხელ გამხნევდი რომ ამ ხელა კაცი თუ შეწუხდა ეთყობა მართლა რაღაცა შემიძლია მეთქი და მეორე წელს მაგრამ მომემზადე რაც შემეძლო და ჩავაბარე ხო მაგრამ ეს ყველაფერი სიხარული ბევრი განმიცდია თეატრში კინოში მართალია მაგრამ უნდა ვთქვა რომ აი სარწმუნოების გზაზე დადგომის შემდგომ ერთ ადამიანს რომ მოაქცევ ქრისტეს გზაზე ღვთის მადლით აი ამ დროს რომ სიხარულს განიცდის ადამიანი და მადლს იღებს ღვთისგან და ცოდვების მიგეტევება როგორც წერია რომ დააკოლიკო ესე ჩვენებურად რო ვთქვა ყველა პრემიერების სიხარულები და რაც მე ხელოვნებაში განიცდია ვერ გადასწონის ერთი ადამიანის მოგცევის სიხარულს სტუდენტობის წლებს ბედნიერებასთან, სიხარულთან და პროფესიულ წინსვლასთან ერთად დიდი ტკივილიც ახლდა. პირველი კურსი მისთვის საყვარელი ადამიანის დაკარგვასთან ასოცირდება. დედის გარდაცვალებით გამოწვეული სევდა მსახიობს დღემდე არ განელებია. დიდ მარხვაში ჩვენმა ოჯახმა საუბედუროდ გადაწყვიტა წასულიყო ქორწილში. ჩემი დედა, მამა, მე, ჩემი პატარა ძმა 6 წლის და დარჩა სახლში კიდევ კარგი. რამოდენიმე ნათესავი წავედით ქუთაისში, ქუთაისიდან ავტობუსს გავყევით, მივდიოდით მაიაკოვსკისკენ, იქ იყო ქორწილი. ერთ-ერთ სტუდენტს თეატრალურ ინსტიტუტსაც მოხავდა ქალი და ჩვენი მეგობარი იყო და წავედით. დიდ მარხვაში მღეროდით ამ ავტობუსში გამხიარულებულ დიდ კარგ ხასიათზე ვიყავით და დაეშვეს შენი ავტობუსი დაღმართზე თურმე არ მუშაობს კარგად ეს მოხრუჭები არც ხელის არც ფეხის გატენილი იყო ხალხით სავსე იყო ეს ავტობუსი რომ ბევრი ფული გაეკეთებია იმ ძღოლს ხო აი ეს ჩვენი სიხარბე ყოველდღე რო იჩენს თავს დღევანდელ ცხოვრებაშიც ხო ხო და უცებ დაიყვირა ძღოლმა რომ ვიღუპებითო იმიტომ რომ ვეღარ იმორჩილებს მანქანას და არის ძალიან დიდი დაღმართი და ქვემოთ ხრამი და დინარე და უცებ დედა ჩემი წამოიჭრა სკამიდან და დაიძახა რომ ახლა წყურებში მაქვს ღმერთო მე მომკალი და ჩემი შვილები გადამირჩინეო და ესეც მოხდა ნელა ღმერთის მორწმუნე გავხდი მე სახარება წავიკითხე და სახარებაში რავს ხედავ ერთი შეხედვით თითქოს ზღაპარივითაა რადგან აქამდე რომანებს კითხულობდი, დეტექტივებს, მთელი გადაკითხული მქონდა მთელი ბიბლიოთეკები და არადა მივხვდი რომ აი ეს არის ჭეშმარიტება. აი აქ არის არაფერი სიცრუე, აქ არის ღმერთი გელაპარაკება. ეს არის ღმერთის წერილი, დაწერილი ჩვენ და მომართ, გამოგზავნილი რომ ჩვენ წავიკითხოთ, ვიწამოთ და აღვასრულოთ. და მის მერე დაიწყო იმდენი სასწაულები ჩემ ცხოვრებაში, რახან ვიწამე ღმერთი ამ სახარების წაკითხვით, რომ ამის ჩამოთვლა იქნებოდა ალბათ რავი დილამდე რომ ილაპარაკო და ბევრი არც დაიჯერებდა რეები გადამხდა თავს და რეები მინახია. ინსტიტუტის დამთავრების შემდეგ სამსახიობო კარიერა რუსთავის დრამატულ თეატრში დაიწყო. თუმცა 8 წლიანი მოღვაწეობის შემდეგ თეატრის საკუთარი სურვილი დატოვა. მიზეზი კი ყველასათვის გასაოცრად ეკლესია და ღვთისადმი რწმენა აღმოჩნდა. კვირის წირვების, საღამოს ლოცვების და ზიარების დრო ხშირად რეპეტიციის დროს ემთხვეოდა. მსახიობის ამგვარმა ნაბიჯმა არა მარტო კოლეგები და ოჯახის წევრები, არამედ მოძღვარიც კი გააკვირვა. მეოთხე კურსზე ჩვენ დავდგით სადიპლომო სპექტაკლი მთვარის მოდაცება. თარა შემხვარი გახლდით, ვთამაშობდი და მთელი ეს კურსი გადაიყვანეს რუსთავის დრამატულ თეატრში. ჩემი ჩათვლით და იქ ვთამაშობდით ამავე სადიპლომო სპექტაკლს უკვე თეატრის სცენაზე. 8 წელი ვიმუშავე რუსთავის თეატრში, ყოველდღე დივერიასთან ჩერდებოდა ავტობუსი, ჩავიდოდით დილით რეპეტიციაზე, ჩამოვიდოდით. თეატრიდან რატო წავედი? იმიტომ რომ როდესაც სპექტაკლი მოახლოვდებოდა,
წინ ხო უსწრებს მაგას პრაგონს რო ეძახიან, ესე იგი წინა პრემიერის წინა დღე, როცა სამინისტროდან მოდიან, კულტურის სამინისტროდან იქიდან აქედან და ეს ცენზურული აი ეს ცენზურა რაც იყო, ნერვებს მიშლიდა, იმიტომ რომ რაც საინტერესო სიტყვები იყო სათქმელი, რაც გენიალური რამე სცენას გავათამაშებდით. აი სწორედ ის არ მოწონდათ ხოლმე, იმიტომ რომ იქ სიმართლე იყო, იქ იყო ჭეშმარიტება ეთყობა, ხო? და სწორედ იმას გვაღებინებდნენ იმ კომუნისტურ პერიოდში. და მომბეზდა ესეთი რამ და ვთქვი რომ ეთყობა მე იმ პროფესიაში არ მოვხვდი, სადაც შეიძლება ადამიანმა სიმართლე ხმნას, ილაპარაკოს და ერს რაღაცა სიკეთე ამით მოუტანოს, ხო? და წავედი თეატრიდან, მით უფრო რომ უკვე ეკლესიური გავხდი ფაქტიურად, აი ის პერიოდი იყო და კვირაობით 12 საათზე იყო დანიშნული სპექტაკლი. და მე ვუთხარი დირექციას რომ კი ბატონო მოდგი, კიდევ დავრჩები თეატრში, თუ კი შემიქმნით საშუალებას რომ კვირას ეკლესიაში ვიმყოფებოდე და არა თეატრში მეთქი. და სხვა დროს დანიშნით ეს სპექტაკლები თქო და არ გამოვიდა ეგ ამბავი. სავარძელში დაბრძანდით. ხომ არ მოსწევთ? გმადლობთ. არ ვეწევი. დამიჯერეთ. დროული და გულწრფელი აღიარება შეამსუბუქებს თქვენ საშიშელს. საიდუმლო ორგანიზაციის ხელმძღვანელმა, თვით მთავარ მმართველმა მიხეილ კორიშელმა დაასახელა თქვენი გვარი როგორც საიდუმლო ორგანიზაციის ერთ-ერთი აქტიური წევრის. იმისათვის რომ ყალბი ჩვენება დამტყუოთ, უზნეობაა ჩირკი მოსხოთ პატიოსან ხალხს. ზნეობრივია ყველაფერი ის, რაც სასარგებლოა მართლმსაჯულებისათვის. რა სარგებლობა მოაქვს მართლმსაჯულებისათვის ამდენ სიცრუეს, ამდენი უდანაშაულო ადამიანის დასჯას? ჩვენ გვაქვს ზუსტი ცნობები იმის შესახებ, რომ ყოველი მათგანი ქვეყნის მტერია. ჩემსავით. როგორ თქვენ ჩემი არ გჯერათ? როგორ უნდა დაგიჭიროთ? ან რამე ვიწამო თქვენი? როდესაც პირადად მე არაფრისთვის, სრულიად არაფრისთვის დამაპატიმრეთ. ახლა კი ნებისმიერ ხერხს მიმართავთ, რათა ხელი მოვაწერო ხალხ ჩვენებას. წავალ, ჭირს საქმეებს მივხედავ და დავბრუნდები. ეს ეპიზოდი კინოფილმიდან მონანიება თბილისში ნარიყალაზეა გადაღებული. ნარიყალა თბილისის ერთ-ერთი უძველესი უბანი. მონანიება არც ისე ძველი, თუმცა არც ახალი ფილმი. არსი სიტყვისა მონანიება და მასში დათო გიორგობიანის როგორც მსახიობის თეატრიდან წამოსვლის შემდეგ ახალი დაბადება არ შეიძლება უბრალოდ დამთხოვად მივიჩნიოთ. გზა დაბადებიდან მონანიებამდე 1984 წელს გამოიკვეთა და მიუხედავად იმისა, რომ დათო გიორგობიანი დღეს იშვიათად მსახიობობს, იგი ამ გზაზე მაინც ღირსეულად დადის. იმ პერიოდში ზუსტად წავედი თეატრიდან და გამომიძახა თენგი ზაბულაძე. თურმე გაუსინჯია ყველა მსახიობი და ჯერ არ ქონდა არჩევანი გაკეთებული ამ სანდრო ბარათელის როლზე. რომ მივედი ვუთხარი ყველაფერი ბატონ თენგის, რატომაც წავედი თეატრიდან, ეს ჩემი პროტესტი განვაცხადე ეს ჩემი პროტესტი საზოგადოების მიმართ. იმ ნაწილის, ვინც ამ სიმართლეს ახშობდა და აღმოჩნდა, რომ თურმე სწორედ ესეთი როლი აქვს გამზადებული. აბა წაიკითხე სცენარიო და რომელი როლის მოგეწონება მითხარიო. რო წავიკითხე სცენარი, დასაკვირველია მომეწონა ეს სანდრო ბარათელი. რომ იმ პოზიციაზე ვიდექი, მაშინ სულიერად ესე რო თქვა და კიდევაც აი დამნიშნა აი იმ როლზე. ისე გამიმართლა ამ მსახიობობაში თავიდანვე პრინციპში რომ რო გავყოლოდი მატერიალურადაც ძალიან უზრუნველყოფილი ვიქნებოდი, მაგრამ ჩემს ეგრეთ წოდებულ ზენიტში დავანებე სწორედ თავი. არაერთი მსახიობისთვის საოცნებო როლებზე უარის თქმით გამყოფი კედელი მასსა და ხელოვნებას შორის არასოდეს აღმართულა. დამთავრდა ერთი, თუმცა დაიწყო რაღაც ახალი, გაცილებით დიდი, ამაღლებული და მადლიანი გზა. უკვე 20 წელია რაც მართლმადიდებლური სასწაულები დაინტერესდა და რელიგიურ თემებზე დოკუმენტური ფილმების გადაღება დაიწყო.
როდესაც ფილმი მონანიება გადავიღეთ და იქაც ამდენი ცენზურული პრობლემები შეგვიქმნეს, ხო? კიდევ ერთხელ მივხვდი, რომ რაღაცა სხვა უნდა მოვძებნო რა. არ შემიძლია რა ამდენ სიცრუეში ყოფნა. ჩვენ თვითონ სხვებს მოუწოდებთ მონანიებაზე, თქვათ, იგივე სათაური ცხოს იყო. დიდებული ფილმია, ყველაფერი, მაგრამ ჩვენ თვითონ ვართ გამოსასწორებლები და ჩვენ თვითონ გვაქვს უამრავი ცოდები მოსანანიებელი. აი ეს მივხვდი. ვიფიქრე ხლა სხვას რა ჭკუა ვასწავლო, წავიდე იქნებ მე თვითონ მოვინანო ჩემი ცოდები თქო და დავიწყე ესე მონასტრებში სიარული. საბერძნეთის ჩათვლით ათონის წმინდა მთაზე დავიწყე სიარული. და რა ნახა იქ ჩემმა თვალებმა, რომ ერთ მონასტერში, ივერიის ქართველთა მონასტერში კანდელი ქანაობდა თავისით. ასე დიდი კანდელი არის ქართველთა შეწირული, ძველი ქართული წარწერებით, გავსებული ზეთით და თავისით ეს კანდელი ქანაობს დაახლოებით 1 მეტრის მონაკვეთში. მინუსივით რა ესეთნაირად. და როცა დიდი დღესასწაულებია, უფლის, ღვთისმშობლის, მაშინ წრიულად ქანაობს. ასე იგი, ფაქტიურად ხედავ შენი თვალით, თუ ხილავად როგორ იმყოფება იქ ქრისტე ღვთისმშობელი და იმ ხილულ მოძრაობით ხედავ, რომ აი ათონის მთაბა რამ შეინახა. ერთადერთი ადგილია ქვეყანაზე, სადაც 20 მონასტერი არის, სხვადასხვა ეროვნების შვილები არიან, ავსტრიელებიც კი არიან და რა ვიცი, ინგლისელები და ვინც გინდა, მაგრამ ყველა მართლმადიდებლები. ეს არის განსხვავება, ხო და სწორედ ღვთისმშობლის მადლით მისი ლოცვით არის ეს ერთ-ერთი წილხვედრი ადგილი. თუმცა 4 წილხვედრი ადგილია ქვეყანაზე, ერთადერთი ქვეყანა გვაქვს ჩვენ საქართველოს წილხვედრი. დანარჩენი არის ადგილები, ათონის მთა, ნახევარკუნძული, კიევ-პეჩორის მამათა ღვიმეები რომ არის უხრწნელი სხეულებით წვანანი წმინდანები, ძივების დედათა მონასტერი ციმბირში, ღირსი სერაფიმ საროველის დაარსებული დიდი რუსი წმინდანის და აი სწორედ ეს 4 ადგილია ღვთისმშობლის წილხვედრი და რაოდენად დიდი ბედნიერება რომ ჩვენ ქვეყანაში ვცხოვრობთ წილხვედრი. რას ნიშნავს წილხვედრი? ღმერთმა ჩააბარა ქრისტე ღმერთმა ღვთისმშობელს ეს ადგილი და მეორედ მოსვლამდე უნდა შეინახოს ის. ამიტომ აი კარგად გაიგონ ქრისტეს ურწმუნოებმა ან მისმა მტრებმა ეგეც ავადმყოფობაა რა ღმერთი გაცოცხლებდეს, სუნთქავდე და მისი მტერი იყო. გაიგონ რომ ღვთისმშობელი ამ თავის წილხვედრს რა მაქინაციებიც არ უნდა ჩაატარონ, ხო? რა მილიარდელებიც არ უნდა მოქმედებდნენ ამ საქმეში. ღვთისმშობელი თავის წილხვედრს ბოლომდე შეინახავს. რას ნიშნავს შეინახავს? მართლმადიდებლურ სარწმუნოებას ბოლომდე უცვლელად, როგორც ჩვენ წინაპრებს ეპყრათ, ისევე დაგვაცვევინებს მეორედ მოსვლამდე. მაგრამ ის, ვინც ატარებს შემოქმედის სიყვარულის ნიშანს, არ განეკუთვნება ამ წუთის სოფელს და არ ემორჩილება ჟამთა დინებას. ნუ ვეცდებით მოვძებნოთ სასწაულების მატერიალური ახსნა. ისინი ეცხადებიან ადამიანებს ნიშნად იმისა, რომ შემოქმედი ჩვენთან არის, ვუყვარვართ და განიცდის ჩვენი ცოდვებისა და მომავალი იმ ქვეყნიური საუკუნო ცხოვრებისა გამო. თუ კი შევძლებთ რომ გვიყვარდეს და ამაზე უფრო მეტად როგორ ვისწავლოთ სიყვარული, რწმენაშიც გამტკიცდებით. დავით გიორგობიანის სამმა ფილმმა დღის სინათლე უკვე დიდი ხანია ნახა. ადამიანებს, რომლებსაც ღვთიური სასწაულები აინტერესებთ, ფილმების ნახვა უპრობლემოდ შეუძლიათ. თუმცა შემოქმედის სურვილი გაცილებით დიდი და საინტერესოა. სურს რომ არსებობდეს კინოთეატრი, სადაც თითოეული სეანსის შემდეგ ფილმებზე დისკუსიები გაიმართება. გარდა იმისა, რომ პირადი სურვილია ჩემი, მე ვფიქრობ, რომ ძალიან სასურველი იქნებოდა მართლმადიდებლებს ჰქონდეს ერთი კინოთეატრი. ოღონდ ამ კინოთეატრში ყველანაირი სახის ფილმების გაშვებას კი არ ვისურვებდი, არამედ ისტორიულის, მართლმადიდებლური დოკუმენტური ფილმების, რითაც უფალი განდიდდება, ჩვენი ეროვნულობა შენარჩუნდება, ახალგაზრდები გაიხარებენ ამ ადგილზე მოსვლით და გარდა ყველაფრისა, აქ იქნება საშუალება ურთიერთობის. ყოველი ფილმის დამთავრების შემდეგ არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში, როცა კი ამის სურვილი გაჩნდება, ადამიანებს ჰქონდეთ საშუალება, რომ შეხვდნენ ერთმანეთს, დაელაპარაკონ. მდიდარი და ღარიბი, ღარიბი და მდიდარი, თუ სულიერად მდიდარი, თუ
მატერიალურად არა. აი ესეთი ძალები საქართველოში ერთმანეთს მონახავენ, ექნებათ ადგილი, სადაც დიდი სიხარულით შეხვდებიან, ერთმანეთს ისაუბრებენ ათას საჭიროებო საკითხებზე, სარწმუნოების შესახებ, ერის მომავლის შესახებ და მე ვფიქრობ, აი ესეთი სახის კინოთეატრი მართლმადიდებლური თუ აშენდება ქალაქის ცენტრში, ამით მოიგებს მთელი ერი. იქ შეიძლება სამარხო კაფეც იყოს დაუშვათ, როცა მარხო არა ჩვეულებრივი კაფეც იყოს, იმისთვის რომ ადამიანმა რომ მოშივდება ფილმის ნახვის შემდგომ სახში კი არ იჩქაროდეს ან საერთოდ სხვა კაფეში შესასვლელად, არამედ შეეძლოს იქვე დაანაყრდეს, იქვე ისაუბროს, მოკლედ სულიერადაც და ფიზიკურადაც ყოველმხრივ რომ ადამიანი წელგამართული იყოს აი ესეთი ადგილი, მინდა რომ ეკლესიის შემდგომ ადამიანს ჰქონდეს ესეთი მისასვლელი ადგილი. არაფერი მახსოვს, მაგრამ გადმოცემით ვიცი, რომ მოვინათლე 20 წლის წინ. მაშინ, როდესაც დამოუკიდებლად არც ერთი ნაბიჯიც კი არ მქონდა გადადგმული. დღეს კი, როდესაც წმინდა ცეცხლი მიპყრია ხელთ, ხვდები, რომ მართლმადიდებლობა დიდი პასუხისმგებლობაა და უზომოდ ბედნიერი ვარ. მადლიერი ვარ უფალო. დღეს 23 აპრილია, აღდგომა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი. სიმბოლურია, რომ სწორედ დღეს საქართველოში იერუსალიმიდან წმინდა ცეცხლი ჩამოიტანეს, რომელიც ყოველი აღდგომის წინა დღეს მაცხოვრის საფლავზე გადმოდის. განსაკუთრებით უფლის საფლავზე რო შევედით, ძალიან ბევრ ქართველ ვაჟკაცი ამან თავზარდამცემი გამაუგნებელი გავლენა იქონია, რომ მე ვინა ვარო, რომ თურმე უფლის საფლავიც ყოფილა და კიდე იქ მოხვდიო. აი ესე ამბობდნენ რა. და არაფერი აღარ ჭირდებოდათ მერტი, გარდა იმისა, რომ აი გაღრმავდნენ რა რწმენაში და მე დარწმუნებული ვარ იქიდან წამოღებული ამ ცეცხლის მადლით, რომლებსაც ისინი თავთავიანთ ოჯახებში ჩაიტანენ. იქ თავიანთი მეუღლეები, შვილები, რძლები, სიძეები, ნათლიები, ნათლულები, მეგობრები, მეზობლები, ხო ყველა იკითხავს ამას, არა და აი საქართველოს გადაედება ეს ცეცხლი. აი ჩვენ ხო ყველა ზეციერი იერუსალიმის შვილები უნდა გავხდეთ, არა? იქ ველოდება უფალი და საქართველო არის ერთ-ერთი უდიდესი რო იტყვენ აი ასარეკნი ადგილი იერუსალიმის შემდგომ, იმიტომ რომ იერუსალიმში ანტიქრისტემ უნდა დაიდგას ტახტი და ლავრენტი ჩერნიგოველი ამბობს ღირსი მამა უკრაინელი, რომ საქართველოა ერთადერთი ქვეყანა, სადაც ანტიქრისტე საყდარს ვერ გაიდგამს. ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანაა და ამიტომ იქნება მცირედი დევნა, მე ისიც შეწყდებაო და ესე იგი საქართველო აი ამ ესტაფეტას არა? ათონიდანაც, იერუსალიმიდანაც მთელი ამ ქვეყნებიდან აიღებს ივერიის ღვთისმშობლის წილხვედრი ხატის დაბრუნდება. ქართველებში რწმენა დაბრუნდება. როგორ რწმენა? ეხლა როა ისეთი კი არა, აი ქმედითი რწმენა. ქრისტე აღსდგა. ჭეშმარიტად აღსდგა. თითქოს ამჯერად ეს სიტყვები მამა გაბრიელს არ უთქვამს პასუხად, მაგრამ დავითი დარწმუნებულია, რომ ჭეშმარიტი აღდგომის შესახებ გაბრიელ ბერის მრავალგზის ნაკადაგები მალე მთელ სამყაროს გადასცდება. მამა გაბრიელის საფლავთან მიახლოება და წმინდა მიწასთან ხელით შეხება დავითისთვის სულიერი კათარზისია. ხოლო ის ფაქტი, რომ ნეტარ მამას პირადად იცნობდა, მისთვის ძალიან ბევრს ნიშნავს. ხეხო ნაყოფით არის აცნაური კიდევ ვიმეორებ სახარებაში წერია. ნუ თუ ის ნაყოფი, რასაც გაბრიელი სიცოცხლეში გვაჩვენებდა ჩვენ თავის განუმეორებელ სიყვარულს ღმერთისა და ადამიანისადმი.
განუმეორებელ საკუთარ თავის ქენჯნას და დამდაბლებას. ის მარტო სალოსი კი არ იყო. ის იყო აი ერთმა თქვა ბუკეტი იყო რა, ესე იგი თაიგული ყვავილების. მთელი სათნოებათა ყვავილების რა. მე პირადად მე ვინ ვაგდივარ, მაგრამ თუ ვინმე შემეკითხებოდა ვიტყოდი რომ ესეთი ადამიანი დედამიწაზე მე არ მინახავს. მე ნეტარი პაისიოც მინახავს ღვთისწყალობით 1992 წელს, როცა საქართველო-აფხაზეთის ომი იყო. ჩავედი ათონის წმინდა მთაზე და ვევედრებოდი სხვადასხვა მონასტრებში, რომ ელოცათ ბერებს, რომ ეს ომი მალე დამთავრებულიყო, მაგრამ ძალიან დიდი მამა იყო ნეტარი პაისიო. მაგრამ აი როგორიც გაბრიელი იყო რა. ესეთი არავინ არ მინახავს პირადად. და ესე ფიქრობ ძალიან ბევრი სამღვდელო, საეპისკოპოსო, რაზე არის ლაფით უწმიდესი და უნეტარესი ხშირად მოდიოდა მასთან დიდი კრძალულებით, სიყვარულით და გაბრიელის სიყვარულით და პატივისცემით რჩევებსაც კი ეკითხებოდა, ესე გაგვიგია. სულის უკვდავება არის ყველაზე მთავარი ადამიანის ცხოვრებაში, რომ მან შეიმეცნოს ეს, რატომ არის მოვლენილი ამ ქვეყნად. რომ სული უკვდავია და გარდაცვალების მერე უფალთან მიდის, თუ კი მომზადებულია სინანულით, სიყვარულით და მართალ სარწმუნოებაში განმტკიცებული. ეს გზა ღვთისმშობლის დაძართან მიმიყვანს? არა? მაშ რა საჭიროა იგი? რის მაქნისია გზა თუ კი დაძართან არ მიმიყვანს? გზა დაბადებიდან მონანიებამდე და მონანიების შემდეგაც ერთი შეხედვით ჩვეულებრივად, მაგრამ ამავდროულად ღირსეულად და საინტერესოდ გრძელდება. ეს ის გზა, რომელიც ყოველთვის ტაძრამდე მიდის. ტაძარი კი სულის ის ნავსაყუდელია, რომელიც სწორი გზიდან გადასვლის უფლებას არავის აძლევს.